მცხოვრები ქალების ხმა, ქალების სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესებისა და ცნობიერების ამაღლებისთვის წამოწყებულ პროექტს არასამთავრობო ორგანიზაცია საურსა ბათუმის ამერიკულ კუთხესთან პარტნიორობით ახორციელებს. უნდა აღნიშნოთ, რომ პროექტში მონაწილეობის მიღება შეუძლია ხულოს მუნიციპალიტეტში მცხოვრებ გოგონებსა და ქალებს. უფრო მეტ დეტალს გვეტყვიან ჩვენი სტუმრები ლია ფუტკარაძე და ინგა გორგილაძე. ლია არის საურსას დამფუძნებელი, მობრძანდით სტუდიაში, ხოლო ინგა გორგილაძე არის აღნიშნული პროექტის ერთ-ერთი კურსდამთავრებული. მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხართ პირველ რიგში, რა თქმა უნდა, და მადლობა, რომ საინტერესო პროექტს ახორციელებთ. და ჩვენ შეგვიძლია უკვე დავიწყოთ დეტალების შესახებ საუბარი. ლია, პირველ რიგში თქვენგან გვაინტერესებს პროექტის შესახებ რომ მოგვიყვეთ, რას გულისხმობს, დავაზუსტებ, რომ ეს არ ტარდება პირველად და რა არის ამ პროექტის მთავარი მიზანი, ასე ვთქვათ. კიდევ ერთხელ მოგესალმოთ, მივესალმოთ თქვენს მაყურებელს და რაც მნიშვნელოვანია, დიდი მართლა მადლობა, რომ თანამშრომლობთ ჩვენთან. ასევე უნდა გადავუხადოთ მადლობა ბათუმის ამერიკულ კუთხეს და ამერიკის ალსო საქართველოში იმისათვის, რომ გვაძლევთ საშუალებას გავაგრძელოთ ჩვენი საგანმანათლებლო პროგრამები, რომლებიც უშუალოდ მიზანმიმართული ადამიანების სოციალურ-ეკონომიკური გაძლიერებისათვის. ჩვენი პროგრამა სოფლაცხოვრები ხმა უკვე განვახორციელეთ ხულოს ქედასა და შუახევის მუნიციპალიტეტში. ამ პროგრამის 30 მონაწილე უკვე გახდათ კურსდამთავრების პროგრამების კურსდამთავრებულები. ამ ეტაპზე სოფლაცხოვრები ქალების ხმა განხორციელდება მხოლოდ ხულოს მუნიციპალიტეტში დაუსაქმებელ ქალებისათვის და გოგონებისათვის, რომლებიც 25-დან 45 წლამდე ასაკის გახლავთ. და ამ პროგრამის ძირითადი მიზანი გახლავთ, რომ ქალთა და გოგონათა სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობა გაუმჯობესდეს, თუმცა უშუალო ამოცანები გახლავთ, რომ შექმნათ ხულოს მუნიციპალიტეტის საინტერესო ჯგუფები, რომ ქალებმა და ახალგაზრდა გოგონებმა შეძლონ თავიანთი პროფესიული საჭიროებების სწორად გამოხატვა და რაც მნიშვნელოვანია, მათ შეძლონ განათლებას და ფინანსური ხელმისაწვდომები, ხელმისაწვდომა გაიზარდოს. და ასევე ჩვენ შემოგვაქვს ახალი ინოვაცია, რაც ამ პროგრამაში ნერგავთ, ეს არის რომ დაინერგოს არაანაზღაურებადი სტაჟირების პროგრამა წარმატებული ქალებისათვის და უშუალოდ მიღებულ ცოდნის, ასე რომ ვთქვათ, პრაქტიკაში გამოყენება შეძლებენ უკვე სტაჟირების პროგრამის მეშვეობით. ინგასთან მექნება შემდეგ კითხვა, პრინციპში როგორც კურსდამთავრებულს პაპალია მაგწერა, როგორია ეს პროექტი. თქვენ რა გამოცდილება გაქვთ ამ პროექტთან დაკავშირებით? რა ისწავლეთ, რა შეცვალა ჩვენ ცხოვრებაში და როგორი იყო მდე და შემდეგ რო აღვიწეროთ ამ პროექტს? პირველ რიგში მადლობას მოგასალმებთ ეთერში მოწვევისათვის. მინდა ეთერში სარგებლო და მადლობა გადავხადო ქალბატონ ლიას და მის ყველა პარტნიორს და მის გუნდს. რაც შეეხება პროექტს, ეს იყო 6-თვიანი პროექტი, რომელიც იყო სიკეთით ჰუმანიზმითა და დიდი мотиваციით ახსავსე პროექტი. პროექტამდე თუ იყავი რამე შებოჭილი ან რაღაცა ესეთი მახასიათებდა, მინდა აღნიშნო, რომ პროექტამდე ყველა ის დადებითი მოხდი, ყველა ის სიკეთე, რომელიც უშუალოდ მე წამიყვანს წინ. პროექტი იყო ყველანაირად კარგი, იმიტომ რომ ითვალისწინებდა არაერთ კუთხეს, არამედ მრავალფეროვანი იყო. გვიტარდებოდა სხვადასხვა ტრენინგები, შემდეგ გავაკეთეთ საინიციატო ჯგუფები და უშუალოდ ჩვენ ახორციელებდით იმ ტრენინგებს, რაც ჩვენ გვიტარდებოდა. არამაც დიდი გამოცდილება მოგცა ჩვენ, უფრო თავდაჯერებულები გავხადა და უფრო მეტად ვისწავლეთ ჩვენი განათლების რეალიზაცია. ინგა, საინტერესოა კონკრეტულად როგორც ლია მაგახსნა, რამდენიმე მუნიციპალიტეტს მოიცავს, თქვენ კონკრეტულად რომელ მუნიციპალიტეტს წარმოადგენთ და დიახ, აი რა იყო თქვენი მუნიციპალიტეტისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი რა მიმართულების, ასე ვთქვათ, გასაძლიერებლად გამოიყენებთ ამ პროექტის ფარგლებში შეძენილ უნარჩვევებს? ესეც ძალიან საინტერესოა. კი, მინდა აღვნიშნო, რომ ხულოს მუნიციპალიტეტი როგორც მოგესალმებათ, მაღალმთიან აჭარას მიეკუთვნება და ძალიან კარგია მაღალმთიანი აჭარის მცხოვრებთა ქალბატონებისთვის ასეთი პროექტები და არ დამზარდება საურსასთვის მადლობის გადახდა. და ეს გამოგვადგება არამედ ყველა კურსდამთავრებულს იმაში, რომ ჩვენ რაიმე შევცვალოთ ჩვენს მუნიციპალიტეტში, თუნდაც გადაწყვეტილებაში მივიღოთ მონაწილეობა, კიდე მრავალი სხვა კუთხით შევხედოთ მუნიციპალიტეტს. ანუ მოკლედ რო ვთქვა, ანუ ქალები გამოვიდნენ
Kivat ado ertkvari chon sats tandi dimuhti ero sats choni kursan tarabulebi axtenen tavianti tsotnis asa vtkat realizebas isa tavianti municipalitetshi da aramato tavianti municipalitetshi imtoro chon vikhilat sakmaot didi transformatsia khalebis asa vtkat rogorc imisatvis ro tka pirovlad ganvitarebuli qven da aseve profesor ganvitarebuli qven kho pirveli rats aghnishnavdi rotsa stigmebs da stereotipebs saubrot ai tavianats khonda amaze saubari rom tu adamierma titon ar ganakhortsela raime ცება ან არ მიმართა შესაბამის აქტიობას ეს სტერეოტიპი არ დაიმსხვრევა და ჩვენ ნახეთ ან ქალები რომლებმაც იპოვეს საკუთარ თავში ძალა რომ თავიანთი ხმა უფრო აქტიურად წარმოჩენილი იყო მუნიციპალიტეტში, ისინი უკვე, რაც აი ძიდი ტრანსფორმაცია იყო ის, რომ ისინი უკვე აქტიურად ერთვებიან სხვადასხვა საგანმანათლებლო პროგრამებში, უკვე დაინახეს თავიანთი როლი, თუ სად შეიძლება მოიძებნოს ის გარემო, სადაც შეძლებენ სოციალურ ცვლილებებს, აი სოციალურ ცვლილებებს ხოლმე მხოლოდ გენდერ თვალსაზრისით არ საუბრობთ, საუბრობთ ისე და ისე კარული განვითარების მიმართულებით, მოსწავლეებთან ურთიერთობებით, მათთვის სხვადასხვა აქტივობების განხორციელებით და რაც მნიშვნელოვანია, უკვე თავისი ის თანახო ეკონომიკურ ასპარეზზე ხო თავისი წილი პასუხისგებლობა ოჯახის კეთილდღეობისათვის რაც სავსებით ასე რომ ვთქვათ მისაღები დაუცილებელი იმიტომ რომ ჩვენი პროექტის ფარგლებში ყოველთვის ვეუბნებით ჩვენს ქალებს რომ აუცილებელია ის არჩევანი რომელსაც მივიღებთ იყოს ჩვენი არჩევანი და საორსამ ბათუმის სამკუთხესანთან შეძლო ის რომ ქალებმა უკვე დაინახეს თუ სად შეიძლება გაწოლების მიღება იყოს მნიშვნელოვანი მაგოც მათი ხმა და ასევე რა არჩევანი არსებობს და რა შესაძლებლობები არსებობს ფაქტს ირგვლივ მათივე განვითარებას. ასე რომ მე ვფიქრობ ეს ტრანსფორმაცია იმოდენად ხელშესახები იყო, რომ ეს პროგრამა გაგრძელდა, უფრო მიიღო სხვა ხასიათი იმ და გამომდინარე უკვე სტაჟირების პროგრამის ინტეგრირება შეძლეთ, დაემატა სხვადასხვა მოდულები ისე საჭიროებიდან გამომდინარე, დავამატეთ სასწავლო მოდულებს ბიზნეს გეგმისა და საგრანტო პროექტების წერის მოდული, ასევე ტექ უნარები, რომელიც უფრო ინფორმაციულ და საკომუნიკაციო მოდულს თავაზობთ, რომ საბაზო უნარები განივითარონ ქალებმა და რაც მნიშვნელოვანია, საჭიროდან გამომდინარე ასევე მიხვდით, რომ კარიერული განვითარების მოდული ცალკე უნდა შევიტანოთ იმისათვის, რომ 25-დან 45 წლამდე ქალებმა უკვე შეძლონ თავით ვიწრო სპეციალიზირება მოახდინონ და ასე ვთქვათ აქტიური ასე ვთქვათ საბაბი კონდეთ იმისათვის რომ მათი ხმა უფრო თამამი, უფრო მყარი და რაც მნიშვნელოვანია თავიანთი კეთილდღეობისათვის იყოს მიზნად მიმართული. ლია, თქვენ ძალიან ბევრი მიმართულება ჩამოთვლით რამე პროექტებსაც მუშაობთ პროექტის ფარგლებში. საინტერესოა წინასწარ იკვლევთ თუ რა საჭიროებად გას კონკრეტული მუნიციპალიტეტის წინაშე თუ ეფუძნებით ერთგვარად უკვე პროექტის მონაწილეებისგან წამოსულ გამოხმაურებებს თუ ისინი რას ხედავენ, რა არის მნიშვნელოვანი მათი მუნიციპალიტეტის გასავითარებლად. ძალიან კარგი კითხვა, იმიტომ რომ ნებისმიერ ტიპის პროექტი, რომელსაც გეგმავთ მხოლოდ იდეას არ ეფუძნება, ეს იდეა, რომელიც მრუნველობას გულისხმობს, ეფუძნება იმ საჭიროებს, რომლებიც ქალებს გააჩნდათ. პირველ ეტაპზე, რა თქმა უნდა, კვლევების საფუძველზე თუ რა ხდება აღნიშნულ ფინაჭარაში, რა მიმართულებით უნდა ვიმუშაოთ ქალებთან, იმისათვის, რომ უფრო აქტიურად გამოვიდნენ სოციალურ და ეკონომიკურ საგანმანათლებლო ასპარესზე, ასევე ვეფუძნებით მათ უშუალოდ მოთხოვნებს. ჩვენ წინასწარ ავედით, ჰქონდა შეხვედრა უშუალოდ ქალებთან, მათგან იყო მოტივაცია, რომ სწორედ ბიზნეს გეგმისა და პროექტების წერის მეთოდები და უფრო ეფექტური მეთოდები გვესწავლებინ, ამიტომაც ინტეგრირება გავაკეთეთ და ასევე რაც მნიშვნელოვანი იყო, მაშინ როდესაც ქალი გათვისებირებს, რომ მე მინდა, მე შრომის უნარიანი ვარ და მე მინდა, რომ ჩემი შრომის უნარიანობით შევძლო სიკეთის მოტანა, მაშინ უკვე ხედავთ, რომ საჭირო უკვე იდენტიფიცირება კონკრეტული სფეროსი, იქნება ეს სოციალური აქტივიზმი, სოციალური მედია, იქნება ეს ფინანსური განათლების მიმართულება, იქნება ეს შრომითი ურთიერთობების მიმართულება და ასე შემდგომ. ყოველ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ისევ ტოვებთ ჩვენ საწარმოებში გასვლის მეტყობის კვირეულს იმისათვის, რომ სოფლად ცხოვრება ქალებმა შეძლონ დაინახონ რეალური მაგალითები, რომ სოფლში ბედნიერად ცხოვრება შესაძლებელია, აქტიურად ცხოვრება შესაძლებელია და ბიზნეს იდეების სტიმულირება და ასევე პროფესიული სწავლების ასაკოც სტიმულირება ან პოპულარიზაცია მოვახდინოთ მუნიციპალიტეტში. ასე რომ ვფიქრობ, რომ ორივე კომბინაციას ვიყენებთ იმისათვის, რომ საბოლოო შედეგები 6 თვეში საკმაოდ ეფექტური იყოს და ხელშესახები იყოს მათთვის. ინგა, შენ მიგეთ კითხო ამ პროექტთან დაკავშირებით,
თუ ურჩევდი სხვა შენს თემში მცხოვრებ ადამიანებს მიიღონ მონაწილეობა მსგავს პროექტებში და რატომ ურჩევდი შენ რა გასწავლა ასეთი ამ პროექტმა რის გამოც რაც გინდა რომ სხვა ქალებმაც ისწავლონ შენს ირგვლი ჯერ იმიტომ ურჩევდი რომ საერთოდ ხდება ესეთი გუნდი რომელიც ყველანაირად დადებითია და კეთილგანწყობილია ყველა სფეროში და მეგობრობს ყველა მის კურსდამთავრებულთან, ამიტომ ურჩევდი როგორც ადამიანურობად. შემდეგ იმიტომ ურჩევდი, რომ ისწავლის თავიანთ საკუთარ თავში პოვის ძალას, გახდება თავდაჯერებული, ის რო ხმა ას არიღებდა ოდემეს მე რაღაცა გადაწყვეტილების მიღებაში, ეს აღარ გაუჭირდება. მითუმეტეს რომ მე რომ მონაწილეობდი, მაშინ არიყო რაღაც რაღაცები დეტალები, ეხლა ჩაოსვე სტაჟირების პროგრამა, რაც ძალიან დიდი სტიმულია და ყოველას ურჩევ რომ მხოლოდ ეგღირს. ვურჩევდი, იმიტომ რომ ის კურსები, რაც ტრენინგების სახით იყო, ძალიან მრავალფეროვანია, ბევრს უნდა შეიძენს, რაც გამოადგება მომავალში თავისი განათლებისა და თავის განათლების რეალიზაციაში. მე უბრალოდ ჩავერთვებოდი, ხო, რა უკვე ჩვენის პროგრამა გამოცხადდა, ანუ პროგრამაში მოწერეს მიღება საკონკურსო საბიჭო ფორმა უკვე ღია ყველასათვის. აღნიშნა, რომ ჩვენ უკვე ვიყავთ ერთი პირველი საინფორმაციო შო ჩავატარეთ ხულოს მუნიციპალიტეტში. ეხლა 29 ოქტომბერს გვექნება ორ ადმინისტრაციულ ერთეულში ასევე საინფორმაციო შეხვედრა, საციხურსა და ყინჩაურის ადმინისტრაციულ ერთეულში. აუცილებელი არის, რომ ადგილზე მოვიდნენ ლემა იმისათვის რომ უფრო დეტალურად გაეცნოთ რა იქნება ეს პროცესი, სწავლების პროცესი რამდენხნიანი იქნება, როგორ მოხდება მათი ჩართვა და ყველა ეს დეტალურად პროექტს შეეხება, ამიტომაც ვისარგებლებთ თქვენი ეთერით და მიმართავ ქალებს რომ მოვიდნენ, არა მარტო ქალებს, ოჯახებს, რომლებიც დაინტერესებულია განვითარებით, მობრძანდნენ და ესწრონ მიიღონ უფრო დეტალური ინფორმაცია პროექტის შესახებ და რაც მთავარია, ვფიქრობთ რომ ერთ-ერთი ასე ვთქვათ მაგალითი გახლავთ ინგა და არა მარტო ინგა, ჩვენ ყავს ქალები, რომლებიც უკვე საინცო ჯგუფებში მუშაობენ და უკვე აქტიურად იღებენ მონაწილეობას. ასევე ვახსენდი იმ სტიგმებს და სტერეოტიპებს დამსხვრევაში, რომელიც ერთგვარი შეზღუდვაა განვითარებისთვის, ხო? კი ბატონო. დამატო. პრინცი შეგვიძლია ესთან ერთ-ერთ კი ბატონო. ხოსაც დავსვა მარიამის ნეორთით. თუ აპირებთ გაფართოებას ამ პროექტის, იმიტომ რომ იმავე პრობლემას ჩვენ ხვდებით არამარტო ხულოში ან არამარტო თელგაჩაურში, არამედ არც არამარტო აჭარის რეგიონში, თუ აპირებთ რომ მსგავსი იდეებით გაცდეთ კონკრეტულ მუნიციპალიტეტებში. კი ბატონო, ვიტყოდი რომ საორსა დაარსების დღიდან სასოთ განხორციელო პროექტები არ არის ერთჯერადი, პირიქით ეს არის ძალიან ხანძლი ბატონო, მრავალჯერადი პროგრამები არის, რომელიც გამოყენება მხოლოდ აჭარის რეგიონში, რომ გეგმოთ რომ აჭარის რეგიონის გარეთ გავიდეთ, სამისოთ არის მოთხოვნები, ან სხვადასხვა რეგიონდან წერენ უშუალოდ რომ როდის ჩამოხვალთ ჩვენთან, აუცილებლად პირდები მათაც ჩვენ ჩავალთ მანდატს, იმიტომ რომ ჩვენი პროგრამების შედეგები მხოლოდ და მხოლოდ უშუალოდ მონაწილეებისთვის არა, ოჯახების, ასე ვთქვათ, ეთიკღეობას ერგება, ამიტომაც აუცილებლად გავაგრძელებთ და იმოდენად გავაგრძელებთ, რომ ჩვენ გვინდა საბოლოოდ რომ აი თუ გინდა ქალებისთვის განათლებაც და ფინანსზე ხელმისაწვდომა ისე გაიზარდოს, რომ თვითონ იყვნენ მოტივირებული, რომ ჩაერთონ მოხალისეობრივ პროგრამებში, სტაჟირების პროგრამებში და ასე შემდეგ, ასე რომ წარმატებით. მადლობა დიდი. მადლობა. მოგზანტით, დაგემშვიდობებით და პრინციპში დაუძრებით შემდეგი თემისკენ, ხო? კი ბატონო. ჩვენ სტუდიაში იყვნენ ლია ფუტკარაძე, ძალიან დიდი მადლობა და ინგა გორგილაძე კურსდამთავრებული.